ეს ჩემი და-ძმა. ეს მე ვარ. ეს ჯოზეფია. აი რეიფი. ფაინსების სახელოვნებო გვარის კიდევ ერთი წევრი საქართველოში. ონეგინის გადაღების იდეა რეიფმა მომაწოდა. დღეს ეს ფილმი ჩემი სავიზიტო ბარათია. პოსკრიპტუმში მართა, რომელმაც 90-იანების თბილისში ვიდეოკლიპი გადაიღო. ჩემმა ძმამ რეიფმა არც იცი საქართველოში რომ ვარ. აუცილებლად მივწერო რომ თბილისში შესანიშნავ დროს ვატარებ. ნახვამდის.